რუსულ რაოში ქართველი მაღალჩინოსნის დანიშვნა დროში ემთხვევა მოსკოვის მიმართ სააკაშვილის რიტორიკის შეცვლას. რუსეთის მიმართ ქართულ სახელმწიფოს მტრული დამოკიდებულება არ აქვს. ეს ფრაზა საქართველოს პრეზიდენტის ბოლო განცხადებებში ხშირად ისმის. ჩრდილოელ მეზობელთან ურთიერთობის დათბობის შესახებ პოლიტიკურ განცხადებას საქართველოს პრეზიდენტი ამჯერად საერთაშორისო ფორუმზე აკეთებს. გზავნილი ასეთია, რუსეთთან დამოკიდებულება საოკუპაციო ჯარების გაყვანის შემდეგ დარეგულირდება, რაც მალევე უნდა მოხდეს. ჯერ კიდევ ერთი თვის წინ სააკაშვილის საარჩევნოდ რუსული სამხედრო თავდასხმის შესაძლებლობაზე საუბრობდა. რუსეთთან კეთილმეზობლური ურთიერთობის პოლიტიკა მიხეილ სააკაშვილისთვის სამხრივია და მას საპასუხო ნაბიჯები უნდა მოხდეს. მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში გაწევრიანების მხარდაჭერას, უვიზო რეჟიმსა და ელექტროენერგიის ექსპორტს საქართველოს პრეზიდენტი ვითარების შესასრულებლად საკმარის პირობად მიიჩნევს. ორმხრივი ურთიერთობების შესაძლო დარეგულირების შესახებ პრეზიდენტმა მორიგი განცხადება შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის სამიზნე გააკეთა. როდესაც რუსეთი გაიყვანს თავის სამხედრო ძალებს საქართველოს ტერიტორიებიდან, რაც აუცილებლად მოხდება, მაშინ ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობა ძალიან მალე დარეგულირდება. გონია, რომ ეს იმაზე გაცილებით სწრაფად მოხდება, ვიდრე ვინმე წარმოუდგენია. პრეზიდენტის განცხადება შეფასებები უკვე მოჰყვა თბილისში. ექსპერტები განმარტავენ, რომ მიხეილ სააკაშვილის გზავნილი ხელისუფლების შიდა და საგარეო კონიუნქტურით იყო ნაკარნახევი და ის რეალობისგან შორს დგას. ქართულ მოსახლეობაში შეიძლება დამაჯერებელი ეს ფრაზა, ეს განწყობილება არ იყოს. ერთის მხრივ რუსეთთან კეთილგანწყობილი ურთიერთობისთვის მზად ხარ და მეორეს მხრივ რუსეთის კაცობა საბრალებ, რუსულ ფულს საბრალებ შენ პოლიტიკურ ოპონენტს და ამ მოტივით და ამ ფორმულით პუტინის აგენტები ხართო, ეჩუბებიან შენი მომხრეები მის მომხრეებს. ივანიშვილზე ვლაპარაკო. საჭიროების მიხედვით აგრესიას ცვლიან, ასე ვთქვათ, კეთილგანწყობას. ცოტა ცოტა ხნის წინათ განაცხადა, ხო, პრეზიდენტმა რიგაში ვიზიტის დროს, რომ ეზელოდება რუსეთის აგრესიას ოქტომბერში საქართველოში. პრეზიდენტის განცხადებაში აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დეოკუპაციის ვადების განზოგადებას სწორ პოლიტიკურ ნაბიჯად მიიჩნევს ექსპერტი გიანოდია. თუ პრინციპულად არაფერი არ შეიცვლება და რუსეთი პრინციპულად სხვა ტიპის ქვეყანა არ იქნება, ან ყოველ შემთხვევაში პრინციპულად სხვა მიმართულების ხელისუფლება არ მოვა რუსეთში, მანამდე მე პირადად არ ველი, რომ აფხაზეთის დეოკუპაცია მოხდება. ჩრდილოელ მეზობელთან ურთიერთობის დათბობას საქართველოს მთავრობა ბოლო დროს აქტიურად ცდილობს. რუსული სამომხმარებლო ბაზრის მიმართ პრემიერ-მინისტრმა აზრიც კი შეიცვალა. 6 წლის წინ დახურული სავაჭრო სივრცის ათვისება ხელისუფლებისთვის დღეს ისევ მთავარ ეკონომიკურ მიმართულებად იქცა.